გავყიდოთ ყველაფერს. ვერ გაივლი. უკაცრავად რა ხდება? კარტი სხვა. მოდით აქ რა, მე პატრულს მოვიყვან მამა. თქვენ დათო ხართ, ხო? არა, გეუბნები ვინ ხართ. რო იცოდე. იღებ უბრალოდ, იმიტომ რომ ზედმეტი არ არის სიტყვა. მთავარი აქ არის რა. არა. არანაირი შეურაცხყოფა არანაირი. არანაირი შეურაცხყოფა. უბრალოდ თქვენ შეგიძლიათ თქვენი სიტყვა უთხრათ ამ ხალხს და მერე ეგ გაიგოთ, ხო? ეგრე სად არის? გამოვიძახე. პატრული არ არის აქა? წეღან ძალიან ბევრი იყო. უთხარით რაც გაქვთ სათქმელი და წადით. სერიოზულად ჯობს. რო დასდევს უკან და პოლიცია დაიმალა? პოლიცია დაიმალა? გამოუძახეთ პოლიციას, გამოუძახელეო პოლიციას. გამოვიძახე. პოლიცია დაიმალა? სად არის პოლიცია? Where is police? ვინაც ღმერთზე და რაზეც. იმიტომ ნერვიულობ გაანგებე ჯარი გელა, ნუ ელაპარაკე. არ გვინდა ეს პიჯვრის ბატონო, ეს არის საერო საქმე. გიგია, ნუ ხდებ პიჯვარს, თქვენ თავს გადაწერეთ. ეს ქუჩა მაგათია რომ იკეტავე? შენ ქადაგების უფლება არ ქუჩაში ქადაგებ, არ ქადაგებ. პროპაგანდას უწევ. არანაირი პროპაგანდა ეს არ არის. როგორ არა? მე ჩემთავს ვუკეთებ რეკლამას. ჩემთავს ვუკეთებ რეალიზაციას, თქვენ რა რეკლამას, ანუ პროპაგანდას. ჩემთავს ნუ ელაპარაკები. ეს თავის თავზე აგებს პასუხს. არაფერი, თავის თავზე აგოს. თქვენც აგებთ, მეც ვაგებ. მე ჩემ თავზე, მაგრამ სახლში რაც უნდა ისე. ჩვენც ვაგოთ, დავით, ესენიც აგებენ და ყველა. დაე, პირველი ქვა იმან მესწოლს, ვინც უცოდველია. მიდით ესროლეთ, ჰა, ჩაქოლეთ. ვინც უცოდველია პირველი ქვა იმან მესწოლს. ეგრე რომ მე არ მინდა. არა, მე შენ ქვას არავინ. ეკლესიები გაქვთ თქვენ და დაეტიეთ იქ. I told you before that our მე ვარ ის ვინც ვარ. მე ვარ Have you camera? The Swedish church belongs. ცოდვას რომ ვქადაგებ, ჩემ თავს ვქადაგებ და თქვენ ისიც კითხვით, შიშველი დარბიანო ქუჩეშიო. შიშველი ხო არ დავა. შიშველი და შიშველი დარბიანო. მე რა მე ვამბობ იმას. შეთვის რა აზრი აქვს დავით? მაშინ გაიფუჭებთ რა. შეთვის რა აზრი გამოვიძახე, გამოვიძახე პატრული და მოვა იქ. ამის უფლება მართლა არა გაქვთ. ქუჩა არ არის დემეტრაშვილი გურამი. და შენ რას რა იცი შენ? მოიყვანე პატრული და ხიზე არა მაგას. არ ინერვიულოთ? მანდილოსები რომ გამოიწიეთ კაი კაცები ხარ? გაანებე გელა თავი. გელა, გაანებე შენ მე უცხო არა, არა, მე თავის მიწი თავისუფლება უნდოდათ. ჩვენი წინაპრები ზუსტად მაგის ავადმყოფები. ესენი არიან სულიერად ავადმყოფები. გაუმარჯოს ინკვიზიციას. ჩვენ ყველამ ერთად უნდა ვიზრუნოთ ჩვენ ამ ხალხის ამ ხალხს აქ თქვენ თქვენი სახელით ილაპარაკეთ, ქრისტეს რა თქვა ის ილაპარაკეთ. ქრისტემ რაც გვითქვა ის ილაპარაკეთ. გაჩერებული. უნდა ვუკურნალოთ ჩვენ აი ამ ადამიანებს. ერთი სამი რა. კასეტა ეს იცით რა მდგომარეობა ხო? მოამზადეს ქვეყანაში რა მდგომარეობა იცით ხო? დავით გარეშ გვარჩნევენ. რაღაც დღევანდელი დღე აირჩიეთ. ცოტა სამი-ოთხი დღის წინ ხალხი დაიხოცა, იყო სტიქია. არ საერთოდ გული არ წირა, არა ხარ ქართულები. მარტო ის გინდათ რომ აი თქვენი ცოდვა არ იქადაგოთ. მაშინ კარგად მიაწოდეთ ღვთის სიტყვა ამ ხალხს. ვისაც არ ესმის. დაურიგეთ სახარებები და წაიკითხავენ. მორალს ეხლა უკითხავ? ბავშვებს რო გადაგებ, შენ სახლში რაც გინდა ის გააკეთე. მაგის უფლება თქვენ ქუჩაში არ გაქვს. ეს ხო მაგათი ბევრი მეგობრები მყავს მე. მარტო კი არ არის რომ არაფერი არ ვიცი მე რა ხდება. მაგრამ ესეც ხო არ შეიძლება. ინკვიზიტორის როლი გვაქვს უკვე მოკერებული. ხო იცით თვითონაც.. ინკვიზიციაო ამბობენ ჩვენზე. პროვოკატური გასაწვევი. ინკვიზიცია. როგორ ახართ? მადლობა. მადლობა ღმერთს ყველაფრისთვის. ყოველთვის. ბრო, კაცი და ქალი წურა არ არის ცვლილები და ეს ორივე ბუნებრივად არის შექმნილი და ქალი და ქალი ერთმანეთთან არ უნდა იყოს. ხო, მაგრამ ზოგჯერ უკაცრავად ბიოლოგიურად ხო ხდება. ხდება ვინც უშავს. არ ვიცი, მაგრამ.